მოგესალმებით. Რამდენიმე დღის წინ საქართველოს მთავრობამ აზიის ბანკისგან მიიღო 98.7 მილიონი დოლარი. ეს ხომ ასეა ბატონო? საიდან უკაცრავად? აზიიდან. აზიის განვითარების ბანკიდან. განვითარების ბანკიდან, ხო? არის ასე ეს? დიახ. ეს ფული, ეს დოლარები უნდა წავიდეს თქვენთან, ანუ ჩვენს ეროვნულ ბანკში, რეზერვუარებში, არა? ეროვნული ბანკის რეზერვებში ავსებს, დიახ. დიახ. ხო და მე თქვენ ამას გადაიყვანთ ლარებში და ისევ დაუბრუნებთ უკან ფინანსთა სამინისტროს, რომელმაც უნდა გადაიხადოს ეს თანხები. გააუფასურებს თუ არა ვაგი ლარს კიდე უფრო მაგრად. და ხო არ ჯობია რომ თქვენ შეისყიდოთ ახლა ეს ლარები, რაც რო გამოფენილია საქართველოსში და ამით უფრო გამაგრდეს ლარის კურსი. მადლობთ.